ყოველ დღე იუსტიციის სახლში სტუმრობ სხვადასხვა ტიპის დელეგაციებს. ისინი ჩამოდიან და ეცნობიან ქართულ რეფორმას, რომელიც დამზადებულია საქართველოში. მათ დეტალურად გაიცნეს და შეისწავლეს, თუ როგორ ხდება 300 მეტი სერვისის მიწოდება ერთ სივრცეში ყოველგვარი ბიუროკრატიის და კორუფციის გარეშე. და შეიძლება თამამად ითქვას, რომ იუსტიციის სახლი არის ნათელი მაგალითი, თუ როგორ მოახერხა საქართველოს დაემარცხებინა ბიუროკრატია და კორუფცია. So good morning. კარგი შესაძლებლობა მომეცა, რომ მენახა როგორ მუშაობს საქართველოში იუსტიციის სახლი. ეს უბრალოდ ბათუმის იუსტიციის სახლს და ვთვლი, რომ კარგი შემთხვევა თბილისის იუსტიციის სახლის ნახვის საშუალებაც რომ მომეცა. მოლდოვამ და საქართველომ უნდა გაუძიო, რომ ერთმანეთს გამოცდილება საზოგადოების მომსახურების მხრივ. ასევე ვთვლი, რომ მოლდოვაში უნდა დაინერგოს ის საუკეთესო პროგრამები მიგრაციის საკითხების თაობასა და მოქალაქეობის მომსახურების შესახებ და საქართველოში უკვე განხორციელდა.